მოგესალმებით, მეგობრებო, ვაგრძელებთ game development-ის ვიდეოების გაკეთებას და დღეს გავაგრძელებთ მუშაობას ჩვენ Angry Bird რეპლიკაზე. დღეს იქნება ოდნავ რთული გაკვეთილი, თუმცა ვეცდები რომ ყველანაირად მარტივად აგიხსნათ, რას ვაკეთებ, თუმცა თხოვნა იქნება რომ ყურადღებით მოусმინოთ ამ ვიდეოს. სანამ გადავალთ უშუალოდ ვიდეოზე, თხოვნა იქნება რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, გამოეწოროთ არხი და გააქტიუროთ ზარის ხილაკი. ეხლა კი გავაგრძელოთ და დღეს უნდა დავალიმიტოთ ჩვენი სროლა. იმიტომ რომ ახლა plays თუ დავაჭერთ, დავინახავთ რომ ორი პრობლემა გვაქვს. პირველი პრობლემა ის არის, რომ აი შეგვიძლია ჩვენში ხელი მოვკიდოთ და წავიღოთ ეს ხელით, სადაც გვიდა მოვარტყათ ამ ჩვენ მეორე ჩიც, რაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მარჯვნივ საერთოდ ვერ უნდა ვამოძრავებდეთ ამ მაუსს, მხოლოდ მარცხნივ უნდა შეგვეძლოს მისი მოძრაობა და მეორე პრობლემა ისაა, რომ აი ძალიან შორს შეგვიძლია წავიღოთ და რაღაც ლიმიტები უნდა დაუწესოთ ამ ჩვენ ჩიტს. რომელიც ძალიან რთული არ არის, თუმცა საკმაოდ კოდირებას მოითხოვს და შეიძლება დამაბნეველი იყოს თავიდან, თუმცა არ იდარდოთ, მარტივად გავიგებთ ყველაფერს. აი, პირველ პრობლემაზე ვიმუშაოთ ჯერ, რომ მარჯვნივ არ წავიდეთ. ეხლა თეორიულად რო აგიხსნათ, რა უნდა გავაკეთოთ? შეგვიძლია რაღაც კონტეინერი გქონდეს, სადაც შევინახოთ ინფორმაციას ჩვენ desired პოზიციაზე, ასე ვთქვათ, სად გვინდა რომ ვიყოთ და თუ ის პოზიცია, ჩვენ ჩიტის ამჟამინდელ, ანუ start პოზიციაზე მეტია, აი შეგვიძლია x კომპონენტი გამოვიყენოთ, ანუ x როს დით აქ ჩვენი ჩიტი მარჯვნივ მიდის, ხო? და ეს არ გვინდა. ანუ ჩვენ desired პოზიციის x-ი არ უნდა იყოს არასდროს ჩვენი start პოზიციის x-ზე მეტი. ეხლა კოდში გადავიდეთ და უკეთესად გაიგებთ, რას გულისხმობ ამით. გავხსნათ ჩვენი პლეიერის სკრიპტი და სად ვართ on mouse drag-ში, სადაც ვაკეთებთ ამ ჩვენ მთავარ სროლას, ხო? ვექტორს ამ mouse პოზიცია სადაც გვაქვს, ამათ შორის შეგვიძლია დავწეროთ და ერთი ვექტორ 2 კონტეინერის სახით და ამას დავარქვათ desired პოზიცია, desired pose. ან position, როგორც გინდათ, მოკლედ. აი, მოდი იყოს desired position და ეს შეგვიძლია პირდაპირ დავაესაინოთ mouse პოზიციაზე. და ეს შეინახოს mouse პოზიციას, ოღონდ რა კი ვექტორ 2-ია, მხოლოდ x და y შეინახავს, ხო? ანუ შეგვიძლია არ ვიდარდოთ ამ z პოზიციაზე. საერთოდ. და ეხლა შეგვიძლია if statement-ი გავაკეთოთ, რომ თუ კი ჩვენი desired პოზიციის წერტილი x-ი მეტი იქნება ჩვენი start პოზიციის წერტილი x-ზე, ეს რა თქმა უნდა არ უნდა მოხდეს, როგორც გითხარით, არასდროს არ უნდა იყოს ეს, იმისთვის რომ მარჯვნივ წავიდეთ. ამიტომ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თუ კი ამას ვცდილობთ, ჩვენ desired პოზიციის წერტილი x-ი გავუტოლოთ ჩვენი start პოზიციის წერტილი x. ანუ ჩავკეტოთ ეს ჩვენი start პოზიციის x-ი, რომ მეტი აღარ შეგვეძლოს გაწელვა, ასე ვთქვათ, მაუსით ჩვენი ჩიტის. მოდი შევინახოთ ეს სკრიპტი, იმედია გაიგეთ, ჯერჯერობით ყველაფერი და გადავიდეთ უკან Unity-ში, დავალოდოთ რამდენიმე წამი და ვნახოთ ყველაფერი მუშაობს თუ არა. და რა თქმა უნდა არ იმუშავებს, იმიტომ რომ დამავიწყდა ერთი ფაქტორი. კი, გავაკეთეთ ეს ჩვენ desired პოზიცია, ეს ყველაფერი სწორია, თუმცა ამ desired პოზიციას რეალურად არ ვიყენებთ, რეალურად ისევ ამ transform წერტილი პოზიციას ვიყენებთ, რომელიც აღარ გვჭირდება, ასე რომ შეგვიძლია წავშალოთ და ამის მაგივრად შეგვიძლია გამოვიყენოთ ჩვენი rigid body-ის პოზიცია და ეს დავაესაინოთ ჩვენ desired პოზიციას. აი, ახლა უკვე desired პოზიციის ფუნქციას ვიყენებთ. შევინახოთ ისევ თავიდან ჩვენი სკრიპტი და ვნახოთ რა ხდება. აი, დავაჭიროთ ახლა plays. და აი, მარჯვნივ ვცდილობ წაღებას ახლა ჩემი ჩიტის, თუმცა ვერ მიდის. აი ეს ასე ვთქვათ, რაღაც ბარიერია უხილავი, აქ აი გავლებული და აღარ უშვებს ჩვენ ჩიტს იქიდან მხარეს მარჯვნივ. კაი, ერთ პრობლემა მოგვარდა. ეხლა მეორე უფრო მნიშვნელოვანი პრობლემა, რომ აი რაღაც ლიმიტები გქონდეს როლის და ესე გიჟურად არ შეგვეძლოს ამ ჩვენი ჩიტის წინ და უკან გამოწელვა. აი, ამისთვის გავხსნათ ისევ და დაგჭირდება ერთი ცვლადი იმისთვის რომ ვიცოდეთ მაქსიმუმ რა დისტანციაზე შეგვიძლია გამოვწელოთ, ასე ვთქვათ. და მოდი გავაკეთოთ ერთი public float-ი
და დავარქვათ max distance. თუ გინდათ max drag distance დაარქვით, როგორც გინდათ. max distance გავაკეთოთ და მოდი ორი ერთეული დავაესაინოთ პირობითად, მე შეიძლება შევცვალოთ ეს, ვნახავთ, დავტესტავთ. და ეხა აქ აი ამ if statement-ის მერე დავიწყოთ ამაზე მუშაობა, ხო? პირველი რაც გვჭირდება, ეს არის რაღაც კონტეინერი, ასე ვთქვათ, float-ი დისტანციისთვის და მოდი შევქმნათ float distance. და ამ float distance-მა უნდა დაითვალოს ორ წერტილს შორის დისტანცია. ამისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ vector 2 distance მეთოდი, რომელიც ორ პარამეტრს მოითხოვს, vector a-ს და vector b-ს, აი ხელს თუ მიიტანთ გაჩვენებთ vector 2a, vector 2b. ანუ ორ წერტილს შორის მანძილს ითვლის. ეხლა რომელ წერტილებს შორის გვინდა დავითვალოთ მანძილი, ხო? მანძილი უნდა დავითვალოთ ჩვენი desired პოზიციასა და start პოზიციას შორის. ამიტომ ჩავწეროთ desired პოზიცია მძიმე start პოზიცია. ან კაი, ეს distance და ეს ყველაფერი ამათ შორის მანძილი შენახული იქნება ამ distance-ში. და ეხლა კიდევ ერთი if statement-ი დაგჭირდება აქ. ამიტომ მოდი ჩამოვწიოთ და აი აქ დავწეროთ if. ეხლა აქ რას ვაკეთებთ? თუ კი ეს ჩვენი დისტანცია მეტი იქნება ჩვენი მაქსიმუმ დისტანციაზე, ხო? ანუ ეს არ უნდა მოხდეს არასდროს, იმიტომ რომ ლიმიტი უნდა დავაწესოთ რეალურად, ხო? ამისთვის ვაკეთებთ. ეხლა ამ ყველაფერმა რომ იმუშაოს კიდევ ერთი რაღაც გვჭირდება მიმართულება, direction-ი, როგორც აი აქ გავაკეთეთ წინა ვიდეოში, რომელიც გამოითვალოთ start პოზიციიდან და current პოზიციიდან. აი იგივე შეგვიძლია გავაკეთოთ ეხლაც აქ vector 2 distance უდრის და ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ ჩვენ desired პოზიციას გამოკლებული start პოზიცია, ხო? და ეს დაითვლის ჩვენ მიმართულებას. ეხლა კიდევ ერთი მომენტი. distance არ უნდა დაგვეწერა აქ, უკაცრავად, აქ უნდა დავწეროთ direction-ი, რა თქმა უნდა, მიმართულებისთვის. ასევე, როგორც წინაზე ვქენით, ეს ჩვენი direction-ი უნდა გავხადოთ normalized. აუცილებლად normalize დაწერეთ და არა normalized. დიდი პირველი ასოთი, იმიტომ რომ ორივე სხვადასხვა რაღაცას აკეთებს, ჩვენ გვჭირდება normalize. და ეხლა შეგვიძლია ვთქვათ, განსაზღვროთ ჩვენ desired პოზიცია რა არის და დავაწესოთ მასზე ლიმიტი. და ეხლა როგორ უნდა გავაკეთოთ? ძალიან მარტივად. დავწერთ desired პოზიცია, ავიღებთ ჩვენ start პოზიციას. start pose და ამას უნდა დავუმატოთ ჩვენი მიმართულება გამრავლებული რაღაც max დისტანციაზე, რომელიც წეგან შევქმნით, ხო, აი ამ max distance-ზე. ანუ ჩვენი start პოზიცია იქნება აქ ფრთხილი გავხსნათ, მოდი, direction-ი გამრავლებული max distance-ზე. აი სულ ეს არის საჭირო იმისთვის, რომ დავალიმიტოთ ჩვენი მოძრაობა და რამდენად შეგვიძლია გამოწევა და იმისთვის, რომ გქონდეს ეფექტური max distance-ი. ერთი მომენტი, უბრალოდ რაც გვჭირდება, არის ის, რომ აი ეს if statement-ი, მოდი ეს cut-ი გავუკეთოთ და აი აქ ჩავაგდოთ. იმიტომ რომ პირველი მინდა რომ ეს განხორციელდეს და შემდეგ ეს. იმისთვის რომ ყველანაირი ერორები ავირიდოთ თავიდან და კოდი უკეთესად იყოს დაწერილი. მოკლედ შევინახოთ ეს სკრიპტი. რა თქმა უნდა, რამდენიმე მიმართულება, დისტანცია დაგჭირდა და შეიძლება თავიდან დამაბნეველი იყოს, თუმცა შეგიძლიათ თავიდან ნახოთ ვიდეო და ყველაფერს აუცილებლად გაიგებთ. მაგრამ ნუ ეს სამი ხაზი რეალურად არის საჭირო იმისთვის, რომ ლიმიტი გქონდეს, ამიტომაც არც ისე რთულია ამის გაკეთება. ნუ შევინახოთ ეს სკრიპტი, გადავიდეთ Unity-ში და პირველ რიგში პლეიერი მოვნიშნოთ. და გვაქვს აი მაქსიმუმი დისტანცია, ხა 2-ზე მაქვს დაყენებული. მოდი 2-ზე დავტესტოთ, როგორი იქნება და რას აკეთებს. აი ჩვენი ჩიტი და ეს არის მაქსიმუმი დისტანცია, სადაც შემიძლია გამოვწელო ყველა მიმართულებით. აი მეტი აღარ ჩამოდის, აღარ მიდის და ნუ აი ესე უნდა იყოს ნამდვილად. ნუ ეხა ცუდად გავისროლე ძალიან. ხო მართლა force speed-ი აუწიე მე 1000-ზე. ნუ ამაზე თქვენი იმუშავეთ, დატესტეთ სხვადასხვა მაჩვენებლები და რომლებიც უკეთესი იქნება, ის დატოვეთ.
ყოველ შემთხვევაში ჩვენი ლიმიტები მუშაობს, აი 2 ეს არის, შეგიძლიათ თქვენ მაგალითად 3-ზე გადაიყვანოთ და სხვანაირი იქნება შემდეგ. თქვენ დისტანცია გამოწვეულვის უფრო გაიზრდება და ასე შემდეგ. მაგრამ მექანიკა მზათაა ამ ვიდეოზე, ამ პროექტზე მუშაობას გავაგრძელებთ შემდეგ ვიდეოში აუცილებლად. იქამდე კი თხოვნა იქნება, რომ გამოიწეროთ არხი, გააქტიუროთ ზარის ღილაკი და არ დაგავიწყდეთ და ალაიქოთ ეს ვიდეო. მადლობა და დროებით.